ვართ ხოლმე. მოგესალმებით, ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. ნათია მოგელაძის სამსახურმა, კახი კალაძეს საბანკო, ანგარიშები მოსთხოვა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს უკვე გაუგზავნა შესაბამისი წერილი. სახელმწიფო აუდიტის ფინანსური მონიტორინგის სამსახურს აინტერესებს ყველა ტრანზაქცია, რომელიც კალაძის ანგარიშებზე 2011 წლიდან განხორციელდა. კოალიციის ადვოკატები კანონის დარღვევაზე საუბრობენ. მალხაზ ჭკადუა განაგზობს ახლა პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარს. მალხაზ უფრო კონკრეტულად, რა მოთხოვნით მიმართავს მოგელაძე კალაძეს და რასაც ხადებენ კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ადვოკატები. თამთა მეხალს მიჭირავს დოკუმენტი, რომლის თანახმადაც კახი კალაძეს მოსთხოვეს ის ფინანსური ტრანზაქციების ჩვენება, რომელიც მის საბანკო ანგარიშზე, მის პირად საბანკო ანგარიშზე დაფიქსირდა 2011 წლის ნოემბრიდან დღემდე. მე შემიძლია წაგიკითხოთ ციტატა ამ წერილიდან, უფრო სწორედ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ოფიციალურად მოპოვებული ინფორმაციით დადასტურდა, რომ 2011 წლის ნოემბრიდან დღემდე საქართველოში ლიცენზირებულ ბანკებში არსებულ საქმეებს პირად ანგარიშებზე სხვადასხვა წყაროებიდან ჩაგერიცხათ, საუბარია კახი კალაძეზე, 7 მილიონზე მეტი ლარი. თანხის დიდი ნაწილი თქვენი ანგარიშებიდან შეტანილია ნაღდი ფულის სახით, რომლის ხარჯვის მიზნობრიობა გაუკვეველია, რადგან თანხები გადატანილია დანიშნულების მითითების გარეშე. სწორედ ამის შემდეგ მოყვება თქვა თხოვნის ტონით დაწერილი განცხადება: თხოვთ ხარჯვის დანიშნულება დაასაბუთო წყაროს მითითები და სახელმწიფო აუდიტის სამსახურში წარმოადგინოთ დეტალური დოკუმენტალურად დადასტურებული ინფორმაცია ამ თანხით განხორციელებული საქმიანობისა და გაწეული ხარჯების შესახებ. ეს არის, როგორც გითხარით, ამონარიდი წერილიდან, რომელიც 2 აგვისტოს ჩაბარდა კახი კალაძის წარმომადგენელს და მას ხელს აწერს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსი ნათია მოგელაძე. თავად წერილს კანონის ჩარჩოებში არ მოიაზრებენ კახი კალაძის წარმომადგენლები. ჩვენ საშუალება გვაქვს, ვესაუბროთ მის ადვოკატ შალვა თადუმაძეს. ბატონო შალვა, რამდენად კანონიერია მოთხოვნა, რომელსაც წერილში აყენებს ნათია მოგელაძე? აბსოლუტურად უკანონოა, რადგან ნათია მოგელაძე ითხოვს იმ პერიოდს, როდესაც მისი სამსახური საერთოდ არ არსებობდა, ანუ 2012 წლის 11 წლის ნოემბრიდან, როდესაც კანონი შეცვლილება შევიდა 2011 წლის 28 დეკემბერს. შესაბამისად, მისი უფლებამოსილება ითვლება 28 დეკემბრიდან და მას კანონს არ მინიჭებია უკუძალა. შესაბამისად, არ აქვს უფლება მოითხოვოს კანონის ამოქმედებამდე განხორციელებულ ტრანზაქციებზე ინფორმაცია. გარდა ამისა, ნათია მოგელაძის სამსახურს არ აქვს უფლება ფიზიკურ პირს მოთხოვოს აღნიშნული ანგარიშების წარდგენა, რადგან მონიტორინგის სუბიექტი შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ საარჩევნო მიზნის მქონე პირი და საარჩევნო მიზნის მქონე პირად კახი კალაძე ჩამოყალიბდება მას შემდეგ, რაც იგი შესაბამის რეგისტრაციას გაივლის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. დღეს მას უბრალოდ პოლიტიკური მიზანი გააჩნია. რეგისტრაციის შემდეგ მას აქვს ვალდებულება შექმნა საარჩევნო ფონდი და იქ შემოსული და იქიდან გასული თანხების მონიტორინგის უფლებამოსილება გააჩნია მხოლოდ ნათია მოგელაძეს. ჩვენ დღეს მივწერეთ წერილი, განუმარტეთ, რომ აღნიშნული მოთხოვნა არის უკანონო და გამოვთქვით მზადყოფნა, რომ ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, წარუდგენთ ნებისმიერ ინფორმაციას, რომელიც საბანკო ანგარიშებზე განხორციელდა. გარდა ამისა, უკანონოა უფრო სწორად საზოგადოების შეცდომაში შეყვანას გავს ის პუნქტი, როდესაც ამბობს, რომ სხვადასხვა წყაროებიდან ჩაერიცხა, რადგან საბანკო ანგარიშებიდან ცალსახად ჩანს, რომ კახი კალაძის ანგარიშზე ირიცხებოდა მხოლოდ კახი კალაძის ანგარიშებიდან ფული და წყარო უკვე ცნობილია. შესაბამისად, მოთხოვნა გაუგებარია ჩვენთვის, რომელ წყაროზეა საუბარი. გარდა ამისა, ჩვენ თხოვთ მიგვითითოს კონკრეტული ნორმა, რომლის მიხედვითაც მას აქვს უფლება ფიზიკური პირის ნაღდი ფულის ხარჯვითი ნაწილი მოითხოვოს და მიგვითითოს კონკრეტული მუხლი, რომელთაც ფიზიკურ პირს აქვს ვალდებულება თავისი ნაღდი ფულის ხარჯვითი ნაწილი წარადგინოს ნებისმიერ ადმინისტრაციულ ორგანოში, არათუ კონტროლის პალატაში. ეს წერილი ცალსახად მიუთითებს, რომ ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკური დევნის, რომელიც პროკურატურამ დაიწყო და ვერ გააგრძელა, იმიტომ რომ ფულის გათეთრების შემადგენლობა არ არსებობდა. დღეს მცდელობა არის, რომ თქვათ, კახი კალაძის ფინანსურ რესურსზე კონტროლი განახორციელოს ყოფილმა კონტროლის პალატამ, უფრო სწორად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა, რომელსაც აღნიშნული უფლებამოსილება არ გააჩნია. ბატონო შალვა, თქვენ ახსენეთ წერილი, სადაც ითხოვთ გოგერტულად გაიწეროს, თქვათ, რა მოხლებით მოითხოვა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ეს ინფორმაცია. იმ შემთხვევაში თუ ეს წერილი არან ვერ წარმოადგენა კონტროლის პალატამ, რა იქნება თქვენი? მაშინ ჩვენ არ გვაგვაჩნია არანაირი საკანონმდებლო ვალდებულება წარადგინოთ აღნიშნული ინფორმაცია. რა იქნება თქვათ მათი მხრიდან? აი, რა მოქმედებებსაც განახორციელებს, იმის შესაბამის გადაწყვეტილებებს მიიღებთ ჩვენც. დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობდა ადვოკატი შალვა თადუმაძე, რომელიც განმარტა მისი აზრით, თუ რამდენად უკანონო და
სამართალს სამართლებრივ ჩარჩოში არზის ის წერილი, რომელიც ნათია მოგელაძემ გაუგზავნა კახა კალაძეს პირადი ანგარიშების ტრანზაქციების ინფორმაციის შესახებ. მე შევახსენებ აყოლებას, რომ 25 ივლისს ამ წერილს უძღოდა წინ 25 ივლისის განჩინება, რომლის თანახმადაც კახი კალაძის ყველა საბანკო ანგარიში საქართველოში დააყადაღეს. მიზეზი გახლართ ის, რომ გამოძიებას ჰქონდა გონივრული დასაბუთებული ეჭვი იმას ვარაუდი უბრალოდ იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ანგარიშებიდან ხდებოდა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაცია. თუმცა ამ განჩინებაში, რომელსაც ხელს აწერდა სისხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის ერთ-ერთი მოსამართლე, არც ერთი ფაქტი არ იყო მოყვანილი. გმადლობთ მალხას თემაზე. მალხას ჩკადოა შალვა თადუმაძესთან ერთად საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ნათია მოგელაძის სამსახური კახი კალაძეს პირადი საბანკო ანგარიშების ტრანზაქციას თხოვს. ქართული ოცნება კი ქართულ და საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს მიმართავს. კოალიცია ითხოვს რეაგირება მოხდეს ყველა იმ ფაქტზე, როდესაც ხელისუფლებამ სამოქალაქო დაპირისპირების გაღვივება და ახალგაზრდების დანაშაულებრივ ქმედებაში ჩათრევა სცადა. ერთ-ერთ ასეთ შემთხვევად ქართული ოცნება ბეშუმში მომხდარ ინციდენტს ასახელებს და მართველ პარტიას მის მიერვე შეთავაზებული პარტიათა ქცევის დეკლარაციის დარღვევაში ადანაშაულებს. კოალიცია მზად არის დაინტერესებულ პირებს ასეთ ინციდენტებზე მის ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია მიაწოდოს. ნაწყვეტი განცხადებიდან: ქართული ოცნება კიდევ ერთხელ ადასტურებს ერთგულებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მიმართ. ამ სულისკვეთებით კოალიციამ საქართველოს საზოგადოების მიერ 16 ივლისს შეთავაზებულ 17 პუნქტიან დეკლარაციას უპირობოდ შეუერთდა და იქ მოცემული ქცევის წესების ვალდებულებაც აიღო. თუმცა ქართული ოცნების შეშფოთებას იწვევს მართველი პარტიის მხრიდან ქცევის წესების სისტემა მატური დარღვევა, ქართული ოცნების განცხადების დასასრული. საქართველოს მასშტაბით შესაძლოა რამდენიმე სერიოზული ობიექტის მშენებლობა შეჩერდეს. მიზეზი აუქციონზე გაყიდვული ბურჯის ტერიტორიაზე დაწყებული აღრიცხვის პროცესია. დილიდან კომპანიის ორხევი საწყობში ახსრულების ბიურო ქონებას ითვლის. ამავე ტერიტორიაზე საწყობი იჯარით საქველმოქმედო ორგანიზაცია ატუს აქვს აღებული. თუმცა აღმსრულებლები ატუს წარმომადგენლებს 6 მილიონამდე ლარის ოდენობის სამშენებლო მასალების გატანის უფლებას არ აძლევენ. შეგახსენებთ, რომ ატუ ეს არის საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც ქვეყნის მასშტაბით აშენებს და არემონტებს ობიექტებს და შემდეგ მათ სახელმწიფოს უსასყიდლოდ გადასცემს. იმედა დარსალია ახლა ბურჯის იმ ტერიტორიაზე იმყოფება, სადაც ატუს სამშენებლო მასალები არის განთავსებული და შეგვიძლია ჩვენ ეს მასალები პირდაპირ ეთერში კადრშიც დავინახოთ. იმედა, შენ პირდაპირ ეთერში ხარ და იქნებ მოგუყე უფრო კონკრეტულად, რა მოთხოვნით არიან აღმსრულებლები ორხევში შემოსულები, რას ეუბნებიან ისინი ატუს წარმომადგენლებს და როგორი ატუს პასუხი? ვიდრე ამ თემაზე გადავალთ, მე გეტყვით, რომ ეს სამშენებლო მასალები, რომელიც ბურჯის ცენტრალურ საწყობში ინახება, 6 მილიონ 605000 ლარის ღირებულებისა და ის საქველმოქმედო სამშენებლო ორგანიზაცია ატუს ეკუთვნის. კომპანია ატუს, რომელსაც საქველმოქმედო ფონდი ქართულ აფინანსებს, დღემდე სახელმწიფოსათვის საჩუქრად გადაცემული აქვს 600 მილიონი ლარის ღირებულების ობიექტები. ბურჯის გაყიდვით დღეს ატუსაც სერიოზული პრობლემები შეექმნა, რადგან მიმდინარე სამშენებლო სამუშაოების დასასრულებლად ატუს არ ძლევენ უფლებას კუთვნილი სამშენებლო მასალები გაიტანოს ბურჯის ტერიტორიიდან. არსებობს დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ ატუს ოფიციალურად აქვს ნათილავები ბურჯის სასაწყობო ფართები. ატუს იურის შეგვიძლია მოუსმინოთ. განთავსებულია ჩვენი ორგანიზაციის კუთვნილი ცვირად ღირებული სხვადასხვა სამშენებლო მასალები, ტექნიკა და აპარატურა, რომელთან ასე ვთქვათ ხელმისაწვდომობაც დღეს უკანონოდ შეგეზღუდა, იმიტომ რომ ჩვენი ქონებასთან მისვლის საშუალება აღარ აქვს ჩვენს თანამშრომლებს, არ აქვს საშუალება, რომ ჩვენი ქონება ასე ვთქვათ საჭიროების სამი ორგანიზაციის გამოვიტანოთ ტერიტორიიდან, შევიტანოთ ტერიტორიაზე. ჩვენ თანამშრომლებს არ აძლევენ საშუალებას შევიდნენ ჩვენს მიერ იჯარით აღებულ ტერიტორიაზე, უკანონოდ ზღუდავენ ჩვენ უფლებას და ჩვენს ხელმისაწვდომობას ჩვენს ქონებასთან დაკავშირებით, რაც რა თქმა უნდა ხელს უშლის ჩვენს საქმიანობას. გეტყვით, რომ კომპანია ატუ იძულებითი წესით ჩატარებულ აუქციონზე ღებულობდა მონაწილეობას იმისათვის, რომ თავად შეეძინა ბურჯი, თუმცა კომპანია ბურჯი სხვა კომპანიამ თუ კერძო პირმა იყიდა, რომლის სახელი ჯერჯერობით არ არის ცნობილი. ჩვენი ორგანიზაცია დაინტერესებული იყო შეეძინა აუქციონზე გატანილი ქონება ბურჯის. ჩვენ სამშენებლო საქმიანობისთვის ძალიან გვჭირდება ის ტექნიკა და ის უძრავი ქონება, სადაც ჩვენი საწყობებია განთავსებული და 8 მილიონ ლარზე მეტს ვიხდით ამაში, თავაზობდით, თუმცა ვიღაცამ გადაიხადა უფრო მეტი. შესაბამისად ჩვენ გარკვეულ ასე ვთქვათ ღირებულებად უღირდა ამ ქონების შეძენა, ასე ვთქვათ ასოციაცია ატუს და 8 მილიონზე მეტი იყო ეს თანხა.
თუ სახელმწიფომ ატუს არ მისცა საშუალება, რომ კუთვნილი სამშენებლო მასალები გაიტანოს ამ ტერიტორიიდან, ამ შემთხვევაში სერიოზული საფრთხის წინაშე დადგება მიმდინარე საქველმოქმედო მშენებლობები. რაგბის სტადიონების მშენებლობა რუსთავში, მარტყოფში, დიდი ღომში, ბათუმში, ფოთში, ქუთაისსა და ასპინძაში. ასევე შეკვეთილი საკონცერტო დარბაზის მშენებლობა, რომელიც 150 მილიონი ლარი ჯდება. ბათუმის ბოტანიკური ბაღის თანამშრომლებისათვის საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა, საჩხერის საავადმყოფოს მშენებლობა და თბილისის ოპერის თეატრის სარემონტო სამუშაოები. თამთა გეტყვი, რომ რამდენიმე წუთის წინ თანამშრომლებმა, რომლებიც საათობით იდგნენ გარეთ, დატოვეს ტერიტორია და სახლებში წავიდნენ. და ბოლო შეკითხვას დაგისვამ, იმედა რა ხდება თვითონ ორხევში, ბურჯის საწყობში, სადაც აღმსრულებლები დილიდან იმყოფებოდნენ. დაასრულეს თუ არა მათ უკვე ქონების დათვლა და რა ბედი ეწევათ მან დასაქმებულ ადამიანებს? ამ ადამიანებმა უკვე დატოვეს ტერიტორია, ჯერჯერობით არავინ იცის ეს დასაქმებული ადამიანები სად საწავლენ, სად დასაქმდებიან ასე თქვა. რაც შეეხება სასახლებო ბიუროს თანამშრომლებს, ამ ტერიტორიაზე შიგნით 3 ადამიანი ისევ იმყოფება და აგრძელებენ მუშაობას. გმადლობთ, ეს იყო იმედა დარსალია, რომელიც დილიდან ორხევში ბურჯის ცენტრალურ საწყობში მუშაობს. აუქციონზე გაყიდვის შემდეგ ბურჯი ახალ მფლობელს გამოთავისუფლებული უნდა გადავცეთ. ასე ხსნის სასახლების ბიურო გაყიდულ კომპანიაში შესვლასა და ქონების აღწერას. ბიურო სპეციალურ განცხადებას ავრცელებს და აცხადებს, რომ დილიდან შეპესე ბურჯის ფართებს ათავისუფლებს და მას ახალი მესაკუთრისთვის გადასაცემად ამზადებს. შეგახსენებთ, რომ შეპესე ბურჯის სახელმწიფო აუდიტმა ქართული ოცნებისთვის გაწეული შეღავათიანი საავტომობილო მომსახურებისა და სარემონტო სამუშაოების გამო 11,018,105 ლარით დააჯარიმა. ჯარიმის არ გადახდის შემდეგ კომპანია აუქციონზე გაიტანეს. ქონების საწყისი ფასი 5,053,831 ლარი იყო, თუმცა ის უფრო ზვირად 8,761,513 ლარად გაყიდეს. თუმცა საინტერესოა, რომ ამ დრომდე არ დაუსახელებიათ პირი, რომელმაც შეპესე ბურჯი შეიძინა. აღმსრულებლები ელიტა ბურჯში ჩევიდნენ. საწარმო საქმიანობა დილიდან პარალიზებულია. მაკონტროლებლები იმ შენობების დაცლას მოითხოვენ, რომლებიც ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას ბურჯისგან იჯარით ჰქონდა აღებული. ელიტა ბურჯის შენობის დაცლისთვის ვადას ითხოვს, რადგან შენობაში განთავსებული საწარმო დანადგარების დაშლას დრო სჭირდება. თუმცა ჯერ ისევ უცნობია, მიიღებს თუ არა აღსრულების ბიურო საწარმოს ამ თხოვნას. მიმდინარეობს საახსრულო პროცედურები თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ 2012 წლის 16 ივლისის გაცემული საახსრულო ფრთხილის შესაბამისად. ჩვენს მიერ ხორციელდება კრედიტორ ახალი შემოდენისათვის ფონების საკუთრებაში გადაცემა. ყველა ჩვენი ქმედება აქამდე განხორციელებული და მომავალში განსახორციელებელი ახალი მისაკუთრის მიმართულება გახდება ცნობილი აუქციონის ასრულებენ 10 წლის ხანდაში. დამატებით ამ საკითხთან დაკავშირებით შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია ჩვენ პრესამსახურში. როგორც ხედავთ, მივეცით აღმასრულებელს იმის საშუალება, რომ თავისუფლად გადაადგილდნენ და ის პროცედურები, რა საახსრულებო წარმოებათა შესახებ კანონით არის დადგენილი, აღასრულონ ამ საწარმოებში. მაგრამ ჩვენ კიდევ დამატებით ვთხოვთ ამ ადამიანებს, რომ მოგცეთ გონივრული ვადა, მოგცეთ წერილობითი გაფრთხილება პირველ რიგში და შესაბამისად ამ გონივრული ვადაზე იქნება მითითებული, რის განმავლობაში ჩვენ შევძლებთ აღნიშნული დანადგარების დაშლას და გადატანას. ბურჯის ცენტრალური ოფისის ასეულობით თანამშრომელს კი შენობა უკვე დაატოვებინეს. ამ დროისთვის ტერიტორია დალუქულია. აღმსრულებლებმა კომპანიაში დასაქმებულებს პირადი ნივთების ასაღებად და შენობიდან გასასვლელად მხოლოდ 9:30 საათი მისცეს. მათი ბედი ახლაც გაურკვეველი. აღმსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლებმა საწარმოს თანამშრომლებს მხოლოდ ის უთხრეს, რომ სამსახურის საკითხი ახალ მფლობელთან უნდა გაარკვიონ. თუმცა ბურჯის თანამშრომლები ასეთ პასუხს არ იღებენ და ტერიტორიის უკანონო ლიკვიდაციაზე საუბრობენ. შენობა დაატოვებინეს ბურჯის დაცვის თანამშრომლებს. ისინი სახელმწიფო დაცვის სამსახურმა ჩაანაცვლა. შეგახსენებთ, რომ დღეს დილით ბურჯის ცენტრალურ ოფისსა და ავტოფარეხში აღსრულების ბიურო შევიდა და გაყიდული საწარმოს ქონების აღწერა დაიწყო. თუმცა აღრიცხვის პროცესს არც ერთი თანამშრომელი არ დაასწრეს. 2012 წლის 16 ივლისის გადაწყვეტილებით გამოიცა საახსრულებო ფურცელი და შესაბამისად 2 აგვისტოს მოხდა ქონების რეალიზაცია და ხდება გამოთავისუფლება ქონების. და ვიზე მოხდა ქონების რეალიზაცია? ა 10 დღეში გაირკვა იმიდან ქონების რეალიზაციიდან 10 დღეში კანონმდებლობით დადგენილ წესში
წესით იქნება ცნობილი და პრეზიდენტი გამოაქვეყნებს. მოსთხოვა აღსრულებელმა, რომ იქნება დაგვიჩქარებინა ჩვენი ინვენტარის გატანა, ჩვენთვის აუცილებელი ინვენტარის გატანა, რომ ნახევარ საათში უნდა შემოვიდეს დაცვის პოლიცია და დაილოქოს მთელი ტერიტორია. ჩვენ უთხარით ახლა აღმასრულებელს განუმარტეთ, რა არის დარღვევა, იმიტომ რომ 94 მუხლის მოცემულობა, რასაც ითვალისწინებს ეს მუხლი, მესაკუთრის თანხმობა სახეზე არ აქვს, თუმცა განმარტება ეს, რომ უნდა მიმართოთ სასამართლოს. ამ სხვა სასამართლოში დღევანდელი მდგომარეობით რაიმეს შედეგის მიღება არ წარმოუდგენელი, ამიტომ ამ ეტაპზე ბურჯი არის აემოკანონების მსხვერპლი. ანალოგიური სიტუაცია ბურჯის საჩხერის ოფისშიც. კომპანიის კუთვნილ ობიექტზე აღსრულების ბიურო შევიდა და ქონების აღწერა დაიწყო. მაკონტროლებლები იმყოფებიან იმ ტერიტორიებზე, სადაც ნავთობბაზა და ატუს ასფალტის მწარმოებელი ქარხანაა განთავსებული. ეს ადგილები ბურჯში იჯარით იყო აღებული. საინტერესოა, რომ საჩხერეში მისულ აღსრულებლებს ქონების დაყადაღებამდე ბურჯის ახალი მესაკუთრის შესახებ კონკრეტული დოკუმენტაცია არ წარუდგენიათ. თქვეს მხოლოდ ის, რომ დოკუმენტების ნაწილს 3 დღეში აჩვენებდნენ. 10 დღეში კი ქონების ახალი მეპატრონის ვინაობაც დასახელდა. ხელმძღვანელობა დაგვაკენა და გასაგები სიმასა. ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი, რომ დაუკავშირდეთ? უთაესი თავის სამართლო. უთაესი თავის სამართლო. თქვენ დილიდან ხართ აქ შემოსულები? ნა ახალი მოსულები. რამე დოკუმენტი გაქვთ რის საფუძველზეც შემოხედი? ჩვენ არაფერ უბრალოდ დაგვაკენეს და დილით შემოვიდნენ იმერეთის რეგიონალური საახსრულო ბიუროს სამშენებლობები და მოგთხოვეს ტერიტორიის დატოვება. როგორც მოგეხსენებათ, ბურჯის ქონება გაიყიდა აუქციონზე და მათ შორის ეს ბიძის ფართობით 1900 კვადრატული მეტრი ბიძა არის ბურჯის ბალანსზე. ასოციაცია ატუს არენდით ქონდა აღებული ხელშეკრულების საფუძველზე და ვიხდიდით გადასახად სამ ბიძის სარგებლობისათვის. ეს მეტრი გაყიდული აუქციონზე და შესაბამისად მოგთხოვეს დაგვეტოვებიათ ტერიტორია. აღმსრულებლები სოლოლაკში მდებარე სახლის დაცლასაც ითხოვენ. დღეს დილი დაღსრულების ბიუროს წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან მდებარე შენობასთან მივიდნენ და ადგილზე მყოფებ სახლის დატოვება უბრძანეს. აღმსრულებლების არგუმენტი ასეთია: სახლი აუქციონზე გაყიდული ბურჯის კუთვნილება, რის გამოც ის ახალ მფლობელს უნდა გადაეცეს. სოლოლაკში მდებარე შენობა სავარაუდოდ დავის საგანი გახდება. ბურჯის ადვოკატი აცხადებს, რომ შენობა კომპანიამ მანამ გაყიდა, სანამ აუქციონზე გაიტანდნენ. აღსრულების ეროვნული ბიუროს ქმედებას უკანონოდ აცხადებს შეპესე ბურჯის ხელმძღვანელიც. მფლობელის შესახებ ინფორმაციას მიიღებთ აუქციონის დასრულებიდან 10 დღის განმავლობაში. ამ 10 დღის განმავლობაში ახალი შემდენი გადაიხდის თანხას, რაც დააფიქსირა აუქციონზე და ამის შემდეგ უკვე საჯარო გახდება ეს ინფორმაცია. შემდენისათვის უნდა მოხდეს შენობის გადაცემა გამოთავისუფლებულ მდგომარეობაში და ამის უზრუნველყოფას ვახდენთ დღესდღეობით. ბურჯმა აღნიშნული ქონება გაყიდა, მიყიდა სხვა კომპანიას, ჩვენ შევიტანეთ რეესში განაცხადი, უბრალოდ იმ კომპანიამ შეიტანე განაცხადი. საჯარო რეესმა უკანონოდ არ გადაუფორმა ეს შენობა ახალ მესაკუთრეს და გასაჩივრებული აქვს ახალ მესაკუთრეს აღნიშნული ქმედება. ეხლა მოვიდა აღმასრულებელი, რომელსაც არავითარი საბუთი არ აქვს, მეუბნება, რომ ბურჯია ისევ მესაკუთრე და ითხოვს შენობის დაცვას. ამბობენ, რომ შენობა გაყიდულია და ახალი მესაკუთრეს უნდა მოუმზადოთ შესასაბამებლად და მესაკუთრე ვინ არის ვერ პასუხობენ. თავდაცვის მინისტრის კიდევ ერთი შეხვედრა მედიასთან დღეს. დიმიტრი შაშკინმა ჟურნალისტებს სამიტ კონცეფციის დეტალები გააცნო. ერთ საათიან შეხვედრაზე მინისტრმა განსაკუთრებული აქცენტი ტოტალური ზრუნვის ფუნქცია გააკეთა. შაშკინის თქმით, რეფორმის ეს ნაწილი 2013 წლიდან ამოქმედება და ჯანდაცვას, განათლებას, ტრანსპორტისა და საბანკო შეღავათების დაწესებას, აგრეთვე ფინანსურ წახალისებასა და საცხოვრებელი ფართებით უზრუნველყოფას მოიცავს. თავდაცვის სამინისტრო ძირეულ რეფორმას განათლების სექტორშიც აპირებს, რაც ამერიკული მოდელის მსგავსად არმიის მიერ სტუდენტისთვის ბაკალავრიატ ეს დაფინანსებას ითვალისწინებს. უფრო კონკრეტულად, 2013 წლიდან ბაკალავრიატში 4 წლიან სწავლებას ყველა იმ სტუდენტს დაუფინანსებს, რომელმაც უმაღლესი ჩააბარა, თუმცა სახელმწიფო გრანტი ვერ მოიპოვა ან სწავლის საფასურს ვეღარ იხდის. ასეთ კატეგორიას თავდაცვის სამინისტრო ჯარში 1 წლიან სავალდებულო სამსახურს სთავაზობს, რის შემდეგაც მისი სწავლება უკვე სრულად დაფინანსდება. იქნება სპეციალური ფონდი, რომელიც დააფინანსებს ჩვენი სამხედროების სწავლას საზღვარგარეთ. ასევე თუ 16 წლის განმავლობაში ანუ 4 კონტრაქტს ექნება, სერჟანტს, კაპრალს ან ოფიცერს ხელი მოწერილი, მის შვილებს ჩვენ დაუფინანსებთ სწავლას უმაღლეს სასწავლებლებში. ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები მიიღებენ და მათი მეუღლეები 1000 ლარიან ვაუჩერებს იმისათვის, რომ აითვისონ ახალი პროფესია, სანამ პენსიაზე გავლენ და მეუღლე მიიღებს თუ დისლოკაციის ადგილს შეცვლის ოჯახის სამხედრო მოსამსახურეს.
ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო კამპანიას რამდენიმე დღით წყვეტს. მიზეზი 2008 წლის აგვისტოში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნის კვირეულია. ამიტომ 7 და 8 აგვისტოს მართველი გუნდი ყველა იმ ღონისძიებას გააუქმებს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში იყო დაგეგმილი. ორი დღის განმავლობაში შეჩერდება სახელისუფლებო პარტიის საარჩევნო კლიპები და რეკლამებიც. ნაციონალები ანალოგიური საქციელისკენ სხვა პარტიებსაც მოუწოდებენ. საიტის წარდგენას როდესაც პარტიები უნდა მივა ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს ერთიანი. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვიტა, რომ 7 და 8 აგვისტოს, ან მომავალი ორი დღის განმავლობაში, შეაჩეროს თავისი პოლიტიკური კამპანია, საარჩევნო კამპანია მოქმედებაში, როგორც სარეკლამო რგოლები, ასევე კარდაკარ კამპანია, თავისი საინფორმაციო ბუკლეტების დარიგება, საჯარო შეხვედრები მოქალაქეებთან, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ დროს ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს იმ საკითხებით დაკავებული და გაერთიანებული, რასაც ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ვაჟკაცების პატივის მიგებაა. სოფლიო პატრიარქის მოწვევის მიუხედავად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი თურქეთში ვერ გაემგზავრება. საპატრიარქოს ინფორმაციით ილია მეორეს სუმელას მონასტრის მოლოცვის სურვილი აქვს, თუმცა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ილია მეორე ტრაბზონში ვეღარ ჩავა. არაოფიციალური ინფორმაციით კი ბართოლომეოს პირველსა და ილია მეორეს შორის შესაძლოა აფხაზეთში მოქმედი ეგრეთ წოდებული აფხაზური მიტროპოლიის საკითხიც განხილულიყო, რომელიც საქართველოსგან ავტოკეფალიის მოპოვებას ცდილობს. შეგახსენებთ, რომ 14-დან 17 აგვისტომდე თურქეთის პატრიარქები სუმელას მონასტერს მოილოცავენ და კონსტანტინოპოლისა და საქართველოს ეკლესიებს შორის ურთიერთობებსაც განეხილავენ. ჩვენ ორზმანდესი პატრიარქი ძალიან უყვართ საერთოდ სოფლის მართლმადიდებელ ეკლესიებში. ძალზე დიდ პატივს სცემენ, ასე რომ თუ იქნებოდა რაიმე საკითხზე საუბარი, ეს იქნებოდა დიდი პატივისცემით, დიდი დათმობებით, აუცილებლად. ჩვენ ორზმანდესი პატრიარქს იქელოდებოდნენ დიდი სიხარული. თუ იქნებოდა აფხაზეთის თემაზე, ეს იქნებოდა ძალიან მეგობრული საუბარი. შეიძლება ყოფილიყო. ეს არის ახალი სამზო ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დღეს უკვე ქართული ოცნება ფოთში საარჩევნო შტაბს ოფიციალურად გახსნის. ფოთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია მოსახლეობასთან პირველ მასშტაბურ შეხვედრას გეგმავს. უკვე ცნობილი არის, რომ ამ შეხვედრას ბესელიას გარდა ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტების ლიდერებიც დაესწრებიან. ასევე ცნობილი ხდება ისიც, რომ ამავე შეხვედრაზე ოცნების ლიდერები მოსახლეობას საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტებს გააცნობენ. ვისაუბრებ იმ პრობლემებზე, რომელიც ფოთს აწუხებს და ამ პრობლემების გადაწყვეტის გზებზე. ჩვენ შეთავაზებაზე ქართული ოცნება, რას პირდება ფოთის ამომრჩევლოს, დღეს ჩვენთან ერთად იქნებიან კოალიციის სუბიექტების ლიდერები, იქნებიან საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილი და საპატივცემულო ადამიანები და სტუმრები. მოსახლეობასთან საარჩევნო შეხვედრებს განაგზავს ნაძალდევის რაიონში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თია წულუკიანი. ამჯერად ნიკო მარის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და იქ არსებული პრობლემებით დაინტერესდა. ადგილობრივებმა ძირითად პრობლემებად გზების არარსებობა, უმუშევრობა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დარღვევა დაასახელეს. განათლება, რაც ჩვენ ყველა მივიღეთ და გამოიკვეთა სოციალური პრობლემები, სიდუხჭირე, უმუშევრობა, რა თქმა უნდა გზები არის როგორც ითხარით გაუვალი, აქ ჩვეულებრივი მანქანა კი არა, ასე ვთქვათ, ვერც ჯიპი და ვერც სხვა ტიპის ესეთი მანქანა ვერ ამოვა, ისე დღეს შესახარი. რა თქმა უნდა, დაუჭერთ ქართულ ოცნებას მხარს არჩევნებში, მოგწონს მათი საარჩევნო პროგრამა. ჩემთვის და საერთოდ ყველასთვის ალბათ მისაღები არის უფრო სოციალური საკითხები. აუცილებელია ხალხის სოციალური საკითხების გადაწყვეტა. ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი კი საინფორმაციო შეხვედრებს განაგზავს. ზვია ძიძიგურმა მეგობრობის ქუჩის პირველ ნომერში მცხოვრებ მოსახლეობას 19 აგვისტოს დაგეგმილ აქციაზე ინფორმაცია მიაწოდა. ცნობილია, რომ ფერისცვალების დღესასწაულზე რუსთავში კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობას შეხვდება. მორიგ საინფორმაციო შეხვედრაზე მაჟორიტარობის კანდიდატმა ადგილობრივების პრობლემებიც მოისმინა და მათ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო. არამინ დამხმარე მე არ მყავს და როგორ უნდა იცხოვროს ასათვარზე ადამიანმა, რო გამოდიან ტელევიზორში და ყველაფერი წესრიგში აქვთ, მე ვერ ვხედავ ვერაფერ წესრიგსა. ჩამოსულებს უფრო ბევრ პატივსცემენ, თით პატივსცემენ, ვიდრე აქაურ ადგილობრივ ადამიანს, რომლებიც აქ დაიბადნენ ამ ქალაქში და აშენეს ეს სამსახური ვერ დავიწყეთ. ჩვენ მემზადებით ბიძინა ივანიშვილის დასახვედრად, ფერისცვალება დღეს 19-ში, ბიძინა ივანიშვილი ჩამოვა რუსთავში, გვექნება შეხვედრა რუსთაველებთან, ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო შეხვედრა.
ვინაიდან ქალაქ რუსთავს აქ იმდენი პრობლემა, რომ ძნელია ჩამოთვალო ეს პრობლემები ყველაფერი და მომავალი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი პირადად გაეცნობა ამ პრობლემებს. ახალი მემარჯვენეების ზესტაფონის მაჟორიტარობის კანდიდატი კი გამგეობასა და საკრებულოს უპირისპირდება. კახა შავგოლიძე აცხადებს, რომ საკრებულოს თავმჯდომარე ხშირად არ მიდის სამსახურში. არ ხმაურდება სხდომები და დარღვეულია საჯაროობის უფლება. პრობლემას ქმნის ის გარემოებაც, რომ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბებში საჯარო მოხელეთა მუშაობის გამო საკრებულოს რამდენიმე სამსახური საერთოდ პარალიზებულია. უხეშად ირღვევა საკრებულოს რეგლამენტი, დებულება, ძირითადი განაწესი. საკრებულოს თავმჯდომარე ერთპიროვნულად წყვეტს საკითხებს, შეიძლება ითქვას მას ტერორში ყავს უმრავლესობის წევრებიც კი. ამდენად ამ ბოლო პერიოდში იმდენად გადაიზარდა აღვირახსნილობაში მისი თავნებობა, რომ საკრებულოს ხდომის ჩატარების შესახებ არ აუწყებს საკრებულოს დეპუტატებს. საკითხები არ გადის სათანადო კომისიებს, მოუმზადებელია და ერთპიროვნულად იღებს გადაწყვეტილებებს. კახაკუკავას პარტია თახის გაფლანგვაზე საუბრობს. პარტია თავისუფალი საქართველოს სტუდენტური დასაქმების ფარგლებში საბინაო ფონდის აღწერას აპროტესტებს. პარტიის ქუთაისის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოგი წულაია აცხადებს, რომ საბინაო ფონდის მოვლა პატრონობა საბინაო სამსახურის კომპეტენცია. ამავე ფუნქციის მატარებელია პროგრამა კორპუსი და მერიის ტერიტორიული ორგანოები. კუკავას პარტიაში მიიჩნევენ, რომ მერიის მიერ უკვე ჩატარებული სამუშაოების სტუდენტების მიერ შესრულება საბიუჯეტო თანხის არამიზნობრივი ხარჯვა და ამომრჩევლის მოსყიდვაა. და ბიუჯეტის თანხა იბლანდება ჩვენი ფული, რომელიც შედის ბიუჯეტში, იხარჯება რაღაც არსგასაკეთებელ საქმეში, ესე ფინანსდება ის, რაც უკვე ცნობილია, რაც ვიცით, საცხოვრებელ სახლის მისამართი არ ვიცით ქუთაისში და რამდენი სასართულიანი გვაქვს. თუ ეს არის სახლ ამდენხარ მერიამ, რამდენი სასართულიანი ამ ქუთაისში, რამდენი სამსართულიანია და რამდენი პატიეზია გამსამსართულებელს, განატოვილა ჩვენი საქმე. ლეიბორისტები ვანოჩ ხარტიშულს უპირისპირდებიან. დღეიდან შალვა ნათელაშვილის გუნდი მიანაბრეთა სპეციალურ ლიგას ქმნის და მოუწოდებს ქართველ ბიზნესმენს, რომ უკანონოდ მითვისებული მილიონობით ლარი ქართველ მეანაბრეებს ისევ უკან დაუბრუნოს. ლეიბორისტული პარტია დაზარალებულ მოქალაქეებსაც მიმართავს და სთხოვს, რომ კონკრეტული ზარალის შესახებ დეტალური ინფორმაცია პარტიის ოფისში დატოვონ. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ამ პერსონას პირველ რიგში დააბრუნოს ხალხისაგან მითვისებული მილიარდობით ანაბარი და მერე მიხედოს საკუთარ მილიონერ ძმაკაცებს. ლეიბორისტული პარტია ქმნის მეანაბრეთა ლიგას, რომელიც გამოიძიებს ვანოჩ ხარტიშვილის ფინანსურ მაქინაციებს. შერჩევითი ჰუმანიტარული დახმარება საჩხერეში 2 ტომარა ფქვილი 10 კილოგრამი შაქარი და 3 ლიტრი ზეთი ანუ სულ 100 ლარზე მეტი ღირებულების პროდუქტი ჭიათურის რაიონის სოფელ წირქვალში ყველას არ შეხვდა. ჰუმანიტარული ტვირთი სოფელში გვიანღამით გამგეობის თანამშრომლებმა მიიტანეს და სპეციალური სიით გადაანაწილეს. წირქვალელების ნაწილს ვერ გაურკვევია რა ნიშნით გამოარჩიეს საკუთარი მეზობლებისგან. ნაწილი კი ამტკიცებს, რომ საჩუქარი წინასაარჩევნოა, რადგან მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ ოჯახებს დაურიგდათ. ჭიათურის გამგებელი წირქვალში დარიგებულ საჩუქარზე კომენტარს ამ დრომდე არ აკეთებს. ჩვენ საჩუქარს ყველაგან მივიღებთ და პრეზიდენტი არის ჩვენი და მივიღეთ და რა გინდა თქვენ საერთოდ? მე პრეზიდენტის სახელით გაჩუქე? პრეზიდენტის სახელით და პრეზიდენტის სახელით გაჩუქე. საყვარელო აბა, ვინ მოგცემდა ჩვენ? ეს მე შოკი ქვილი, 3 ლიტრა ზეთი და 10 კილო შაქარი. და ვინ მოვიდა რა დროს იყვნენ მოსულები? საღამო იყო, გვიანი აგერ მოიტანეს მანქანეთი. წინასწარი ყოსია მომზადებული იმ ადამიანების, ვინც ხარს უჭერდა ნაციონალურ მოძრაობას. და აი ამ ნიშნის მიხედვით დაარიგეს ბენზინი, ჩაუსხეს და მიუტანეს პირდაპირ პატარ-პატარა მანქანებით სახლში. ორი პენსიონერი ვარ, ბებერი ახანაში ხარ შეიმბადნო სოციალურად დაუცველები და არაფერი ჩვენთვის არ მოუტანიათ, არც არასდროს. თუ შეიძლება გვითხრათ, რა ნიშნით შეარჩიეთ მოსახლეობა, ვინც მიიღო დახმარება? ალტერნატიული და მთავრობისგან დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის შექმნა მიზნით დღეს სასტუმრო ამბასადორში თავისუფალი პროფკავშირების სოლიდარობა ორის დამფუძნებელთა საბჭოს კონფერენცია მოეწყო. ამ დამფუძნებელთა საბჭოს წევრები, რომელშიც დღეს მოქმედი პროფესიული ასოციაციის ხელმძღვანელები არიან გაერთიანებულები, საქართველოს მოსახლეობას მიმართავენ. ისინი ხალხს მოუწოდებენ შრომითი და პროფესიული ინტერესები ერთად დაიცვან.
იმაჩნია რომ საქართველოსში დღეს არსებული ერთადერთი პროფკავშირი არ ემსახურება ადამიანის პროფესიული ინტერესების დაცვას, არის მარიონეტი ხელისუფლებისა და მიგვაჩნია რომ არ შეიძლება პროფკავშირული მოძრაობა იყოს ესე მიშვებული. ჩვენ ალტერნატიულ პროფკავშირს ვაფუძნებთ და მიგვაჩნია რომ ადამიანების უფლებების დაცვას უშუალოდ კარგად განახორციელებთ და სახელიც მისი სოლიდარობა ორი ეს ნიშნავს იმას რომ სოლიდარულები იყვნენ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ერთმანეთთან და გაერთიანდნენ ამ პროფკავშირში. ჩვენი შეხვედრის მიზანი და მიზეზი არის რომ შეექმნა ახალი თავისუფალ პროფკავშირთა კავშირი სოლიდარობა ორი, სადაც გაერთიანდნენ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები. ჩვენ მივიღეთ ძალიან კარგი გადაწყვეტილება რომ ამ ერთი გაერთიანებით უფრო კარგად დავიცვათ ჩვენს უფლებებს. გიორგი ლაღიძის პარტია მომავალი საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს. დღეს პარტიის ლიდერმა პარტიის სლოგანით წარადგინა ერთა დავაშენოთ საქართველოს უფთა ხელებით. პარტიის ლიდერმა წინა საარჩევნო პროგრამაზეც ისაუბრა, რომელიც ძირითადად ბიზნესის განვითარებას, დასაქმების პრობლემების მოგვარებას, საკუთრების დაცვას, მთისა და სოფლის კანონის შემოღებასა და საზოგადოებრივი ტრანსპორტის ტარიფების დაწევას მოიცავს. გიორგი ლაღიძე ცნობილი ხდება, რომ ამ არჩევნებში გარდაბლის მაჟორიტარობის კანდიდატიც იქნება. უკვე ცნობილი არის, რომ პარტიამ ცესკოში და რეგისტრირების მიზნით განაცხადი შეიტანა. ამის რეალიზაცია საერთო ჯამში რაც შეეხება გარდაბლში, ჩვენ მივალთ ყველა მოქალაქესთან, ყველა ადამიანთან, მათთან მივიტანთ ჩვენს პროგრამას და ჩვენ მათ პირდებით იმას, რომ სუფთა გულით რეალურად დაუდგებით ამ ადამიანებს გვერდით და ვიბრძოლებთ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რათა ჩვენმა თაობამ და ჩვენმა ქვეყანამ იცხოვროს უკეთეს საქართველოში. რამდენი ამომრჩეველია საქართველოში დღეს ცესკო ერთიან საარჩევნო სიას გამოაქვეყნებს. მონაცემები საარჩევნო ადმინისტრაციის ვებგვერდზე დაიდება. ეს არის სია, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიისგან მიიღო. 1 აგვისტოთი დათარიღებული მონაცემები ასეთია. ძირითადად სიაში 3,385,854 ადამიანია, მათგან მისამართის გარეშეა 42,648 ამომრჩეველი. რეგისტრაციის მისამართიდან მოიხსნა 188,985 მოქალაქე. გაურკვეველი მისამართის მქონია 42,380 პირი. ამ სიის მიხედვით საზღვარგარეთ იმყოფება 310,113 ამომრჩეველი. მონაცემებში ითვლება თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაცვის პოლიციისა და სასამართლოს თანამშრომლებიც, რომლებიც ხმას სპეციალურ უბნებზე აძლევენ და სულ ასეთი 95,267 ამომრჩეველი ფიქსირდება. იძულებით გადაადგილებულთა შორის კი არის 27,055 ამომრჩეველი. ხმის უფლების მქონე პატიმრების რაოდენობა კი 1,295 შეადგენს. გზა გაზი გარეგანათება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მელექედურის მოსახლეობა პრობლემების მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივებმა სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში გზის მოწესრიგება მოითხოვეს, თუმცა ხელისუფლებამ ადმინისტრაციული შენობის დაშლა და ბაღის შენობის მოწესრიგება გადაწყვიტა. მოსახლეობა ამბობს, რომ 32,000 ლარი რეალურად პრობლემების მოგვარებას არ ხმარდება და ხელისუფლება ხალხის ფულს თავისი შეხედულებისამებრ ხარჯავს. ადგილობრივები ხაზს უსვამენ, რომ მათ წინა თვითმმართველობის არჩევნებში ოპოზიციონერ დეპუტატს მისცეს ხმა და ხელისუფლება სოფლის პრობლემებს სწორედ ამ მიზეზით არაგვარებს. გზა ნამდვილად არ გვაქვს, არც არხები აქედან იქედან, როცა წვიმდება მოდის ნიაღვარი და რადგან ვიცოდით რომ თანხა იყო გამოყოფილი, ვინდოდა გზის გაკეთება. და მთხოვნელი ვარ, ჩვენ 1 კილომეტრიანი გზა იქნება, მე რომ არხი გაკეთდეს, ჩვენც მივეხმარებით ხალხის სოფლებში, სამ მანქანა ამევიდეს ჭიშკრამდე. პრობლემა არის რომ ეს 32,000 ლარი, რომელიც გამოყოფილი იყო სელექტორზე, ხალხის თანხმობის გარეშე მიმართული იქნა მხოლოდ მხოლოდ ერთი მიმართულებით, ეგ არის ადმინისტრაციული შენობის დაშლა მთლიანად და ამის ნარჩენებით ბააქრის გაკეთება. ობედური შემთხვევა მოხდა კახეთში. თელავში 72 წლის ტრისტან შაშიაშვილი დაიღუპა. ის კერძო გამოძახებებზე ელექტრიკოსად მუშაობდა და ელექტროგადამცემ ხაზებს აართებდა, რა დროსაც დენმა დაარტყა და 6 მეტრის სიმაღლიდან ჩამოვარდა. შაშიაშვილი თელავის საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გულფილტვის სუნთქვის უკმარისობით გარდაიცვალა. შემთხვევა დღეს ლადოგუდიაშვილის ჩიხში მოხდა. სტიქიის შემდეგ ადგილობრივ მოსახლეობას ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა, რის გამოც მათ კერძო ელექტრიკოსი გამოიძახეს. მომხდარის გამო თელაველთა ნაწილი კახეთის ენერგოდისტრიბუციას უყურებდა, ადგებობაში ადანაშაულებს. კომპანიაში კი ამბრალდებებსა და პრეტენზიებს არ იზიარებენ. მომხდარზე უკვე დაწყებულია გამოძიება. ექსპერტიზის შედეგად
ჩაუტარდა სათანადო მკურნალობა, თუმცა მდგომარეობა მიუხედავად ჩატარებული მკურნალობისა დამძიმდა და პაციენტი გარდაიცვალა. ფულ გულფილტვის უკმარისობის მოვლენებით. ორი კვირა რომ გავდა, დენი არ ქონდა, ტელევიზორი არ ქონდა, მაცივარი არ ქონდა, ბავშვი კი რაღა მომიკვდა ამ დენით, იძულებული გახდი უკვე რომ გამომეძახა ნათესავი შინაურია კაცი, ხო ელექტრიკი. აი ასე იმსხვერპლეს კაცი, აი ამაგად მაგათმა გულშიომა და უყურადღებობა, აი ასე იმსხვერპლეს კაცი. სამწუხაროა რომ ეს ფაქტი მოხდა, თუმცა ამ შემთხვევაში კომპანია არანაირი ბრალეულობა არ მიუძღვის, იმიტომ რომ ეს იყო კერძოდ დაქირავებული პირი. რაც შეეხება აბონენტს, რომელმაც ეს დაიქირავა, მას ალბათ ჩემი აზრით არ იყო მოთმინება, რომ მისულიყო იქ შესაბამისი სამსახური კომპანიიდან და შეესრულებინა სამუშაოები. კიდევ ერთი დავა პაციენტის ოჯახსა და საავადმყოფოს შორის. მამიაშვილების ოჯახი ჯეო ჰოსპიტალის სამედიცინო ცენტრის ექიმებს 62 წლის საქო მამიაშვილის სიკვდილში ადანაშაულებენ. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ავადმყოფს ინსულტის მსუბუქი ფორმა ჰქონდა, რის გამოც ის სამკურნალოდ სტაციონარში მიიყვანეს. ახლობლები ეჭობენ, რომ პაციენტს არასწორი მკურნალობა ჩაუტარდა, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია. ჯეო ჰოსპიტალის თანამშრომლები ამ პრეტენზიებზე კომენტარს ამ დრომდე არ აკეთებენ. ოჯახი ექიმების დასჯას მოითხოვს და მოთხოვნით უახლოეს დღეებში სასამართლოსაც მიმართავს. ძალიან ვიმე ოფიციალური გამალაპარაკო. მოვითხოვე პასუხი, რომ რის საფუძველზე დაიღუპა პაციენტი და ვერც რეანიმაციის ექიმი, ვერც თერაპევტი და ვერც თავისი პირადი მკურნალი ექიმი პასუხს ვერ მაძლევს. არცერთი ნემსი პალატაში არ გახსნილა, ნემსი გამოდიოდა გარედან, კალიდორიდან. შეიძლება არც უკეთებდნენ იმ ნემსებს და ასე უპატრონობით მოკლეს კაცი. ნამდვილად არ ქონდა სასიკვდილე, იმიტომ რომ იურფორმებში ქონდა ინსულტი დარტყმული. ანა ჩახაშვილმა რამკურნალობა დაუნიშნა ისეთი, რომ კაცი უკანასკნელ წუთამდე მივიდა. დიღმის ტყეპარკის ტერიტორიის მითვისება გრძელდება. ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის წარმომადგენლებმა დღეს ტყეპარკის ტერიტორიაზე შემოჭრილი სუპერმარკეტისა და სამრეცხაოების გვერდით უკვე ახალი ფართი აღმოაჩინეს. ერთ-ერთი ასეთი ფართი ცხვრის სადგომია. დღისით ცხვარი პარკში ბალახობს, ნარგავებს აზიანებს და დასასვენებელ ზონას ავინძურებს. საერთო ანტისანიტარიას კიდევ უფრო ამძაფრებს კანალიზაციის პრობლემა. პარკის ტერიტორიაზე შემოჭრილ სავაჭრო და სხვა დანიშნულების ობიექტებს საკანალიზაციო სისტემა წლების განმავლობაში არ აქვთ, რის გამოც ფეკალური მასები პირდაპირ სკვერში მიედინება. ნარგავები არ ამშებს, თვალები აბრმეებს ხალხსა. სად უნდა წავედით? მაგ ბურჯამ არ გვინდა, ოჯახ ცხოვრება არ გვინდა? გასაგებია რომ გინდათ, მაგრამ ეს ხო პარკი არის. პარკი კი არის, რა პარკი არის? ეს არის საბარდელი. არ გაჩერდნენ. მათ არც დანაშაულის შეგრძნება არ აქვს, არც ელემენტარული სუნის შეგრძნება არ აქვს. მე და თქვენ ვერ ვჩერდები ტერიტორია, რომელიც ისედაც უკანონო ქონდა დაკავებული ამ ობიექტებს დიღმის ტყეპარკის ტერიტორიაზე. კიდე გაფართოვდა. ანუ ამ ადამიანებმა გააკეთეს მეორე ღობე. და მითვისეს კიდე ნაწილი ტერიტორიის. ამით ახალი სამზე დასრულებულია. მეგროვებით გემშვიდობებით. ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში 18 საათზე გვხვდებით.